მოგესალმებით ეთერში ახალი 6:02 გეკვერენჩხილაძესთან ერთად. კონტროლის პალატა ვისოლის აქციონერისა და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის ლევან ფხაკაძის საქმეს შეისწავლის მაკონტროლებლის განცხადებაში ნათქვამია, რომ ფინანსური მონიტორინგის სამსახური მედიაში გავრცელებული ინფორმაციით დაინტერესდა. ლევან ფხაკაძე სამტრედიაში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატად მოიაზრება. გავრცელებული ინფორმაციით მისი საარჩევნო შტაბის წარმომადგენელი ადგილობრივ მოსახლეობას სამედიცინო დახმარების დაფინანსებას დაპირდა. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის შეფასებით პროკურატურა მაღლიში უქმედებაში დანაშაულის შესაძლო ნიშნების დადგენასთან დაკავშირებით მოკვლევა უნდა დაიწყოს. გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომლები განცხადებას ავრცელებენ და სამართალდამცავი ორგანოებისგან მამუკა ჯიბლაძის გაუჩინარების ფაქტის გამოძიებას მოითხოვენ. ისინი საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართავენ ყურადღება მიაქციონ მამუკა ჯიბლაძის გაუჩინარების ფაქტს და დაეხმარონ მის ოჯახს და თანამშრომლებს ინფორმაციის მოპოვებაში. ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი მამუკა ჯიბლაძე 11 ივნის გაუჩინარდა. ამ წუთებში სააპელაციო სასამართლოში მოსამართლეები ივანიშვილის საქმესთან დაკავშირებით განაჩენის გამოსატანად არიან გასულები. ივანიშვილის ადვოკატებმა სამი შუამდგომლობა დააყენეს, თუმცა მოსამართლემ არც ერთი არ დააკმაყოფილა. ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ჩვენს კორესპონდენტ თამთა გვანცა პაპავაძეს ვრთავთ. გვანცა, რა ეტაპზეა პროცესი? დიახ, უკვე 5 საათია სააპელაციო სასამართლოში ბიძინა ივანიშვილის სარჩელზე 126 მილიონიან ჯარიმაზე საქმის განხილვა მიმდინარეობს. სწორედ ამ წუთებში მოსამართლეები შესულები არიან, რათა საბოლოო გადაწყვეტილება გამოიტანონ. როგორც მოგეხსენება, დღეს სასამართლო გლობალ ტივის ბიზნეს გეგმის ექსპერტიზის შედეგებს განიხილავდა. ამ შედეგების გაცნობა შეეძლო ორივე მხარეს და სწორედ ამის საფუძველზე ბიძინა ივანიშვილის ადვოკატებმა დააყენეს სამი შუამდგომლობა, კერძოდ ექსპერტების ავტორების გამოძახების, ასევე გლობალ ტივის ფინანსისტის გიგა ლებანიძის დაკითხვის მოწმის სტატუსით და ასევე კონტროლის პალატის საბოლოო დასკვნის მტკიცებულებების სიიდან ამოღების, თუმცა ვინაიდან და რადგანაც კონტროლის პალატის დასკვნაში ასახული ციფრები და ექსპერტიზის პასუხები ერთმანეთს არ დაემთხვა, თუმცა მოსამართლეებმა არ დააკმაყოფილეს შუამდგომლობები და სწორედ ამის საფუძველზე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელმა დატოვა უკვე სხდომის დარბაზი. თუ მოხდება უარყოფითი გადაწყვეტილების მიღება, სავარაუდო არ ვიცი ჩვენ ამოყვება ამას, მაგრამ კარგად არაისახება, პოზიტიურად არაისახება იმაზე, რომ ადამიანებმა თბილისის გარეთ ნახონ ალტერნატიული ინფორმაცია, მიიღონ სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებების მიერ ნაწარმოები პროდუქტი. დღევანდელ სხდომას ესწრებიან ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტები, ამერიკის საელჩოს წარმომადგენლები და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლები. თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ მოსამართლეები, ამის შესახებ რამდენიმე წუთში გახდება ცნობილი. მადლობა გვანცა, სააპელაციო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე საუბრობდა. ახლა კი განვაგრძოთ გამოშვებას. ეს შენგეხება სავალდებულო ტრანზიტთან დაკავშირებით ხელმოწერების შეგროვებას იწყებს. საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტში უკვე შეტანილია. ახალ ინიციატივაში საუბარი მხოლოდ მაუწყებლისთვის სავალდებულო ტრანზიტზეა. სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები 30,000 ხელმოწერის შეგროვებას დაახლოებით ერთ კვირაში დაიწყებენ. მას შემდეგ, რაც პარლამენტის საპროცედურო კომიტეტი ინიციატივის კანონიერებას დაადასტურებს. მოლაპარაკებები ამ საკანონმდებლო წინადადების ირგვლივ იყო წარუმატებელი, ამიტომ გადაწყვეტეთ გამოგვეყენებინა ჩვენს ხელთ არსებული სამართავრივი მექანიზმი და მიგვემართა პარლამენტისათვის და ჩვენ თვითონ უზრუნველყო 30,000 ამომრჩევლის ხელმოწერის მოგროვება. იმედი გვაქვს, რომ მოსახლეობა დაგუჭერს მხარს. დავით ბერძენიშვილმა კოალიცია ქართული ოცნების თბილისის მაჟორიტარობის კანდიდატების შესახებ ჩატარებული კვლევის შედეგები წარმოადგინა. მისი განმარტებით პირველი კვლევა მარტში ჩატარდა, მის მიზანს თბილისის სხვადასხვა უბნებში კოალიციის წევრების რეიტინგის შესწავლა წარმოადგენდა. კოალიციაში თბილისის 10 ოლქზე 25 კანდიდატი განიხილებოდა. კვლევას იაგო კაჭკაჭიშვილი ხელმძღვანელობდა. გამოიკითხა 3200 ადამიანი. კვლევა სამი კვირის შემდეგ განმეორებით ჩატარდა, მათი შედეგები იდენტური აღმოჩნდა. ესე იგი, მოგახსენეთ, სოზარ სუბარი სამგორი, ლევან ბერძენიშვილი ვაკე, ეკა ბესელია ნაზალადევი, ვახტანგ ხმალაძე მთაწმინდა, დავით ბერძენიშვილი დიდუბი, ვიქტორ დოლიძე ჩუღურეთი, სანიში ორმა კანდიდატმა, გია ცაგარეიშვილმა და შოთა ხაბარელმა,
დაახლოებით ხმების ერთი და იგივე რაოდენობა მიიღეს, იქ არის ორი ლიდერი კანდიდატი. ცაგარეიშვილი, ხაბარელი. სამი ოლქი დაგვრჩა, ხო? შვიდი არის უკვე. საბურთალოზე, ისანში, გლდანში, უპირობო ლიდერი სამივე ოლქში არის თინათინ ხიდაშელი. ბუნებრივია, თინა ხიდაშელი სამ ოლქში კენს ვერ იყრის. ამიტომ ბუნებრივია, რომ ეს მონაცემები იქნება გათვალისწინებული ხიდაშელის ოლქებშიც და სხვა გამარჯვებულების ოლქებშიც. არიან მეორე ადგილზე გასული კანდიდატების. შესაძლოა ანკლავების შემდეგ გამოჩენილი ვინმე კანდიდატი ასევე აღმოჩნდეს მაჟორიტარობის კანდიდატი თბილისში. სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების შეფასებით წინა თვესთან შედარებით საარჩევნო გარემო უფრო მეტად დამძიმდა. ასეთია წინა საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით ორგანიზაციის შეფასება. როგორც ანგარიშის პრეზენტაციაზე ორგანიზაციის თავმჯდომარე ნინო ლომჯარიამ განაცხადა, საანგარიშო პერიოდი 4 მაისიდან 4 ივნისამდე პერიოდს მოიცავდა. ანგარიში ასევე საუბარია კონტროლის პალატის ბოლოდროინდელ საქმიანობაზე. საანგარიშო პერიოდში სამართლიანი არჩევნების დაკვირვებით მონიტორინგის პერიოდში დაფიქსირდა სავარაუდოდ პოლიტიკური მოტივით სამსახურიდან გათავისუფლების 10 შემთხვევა, მუქარისა და ზეწოლის 9 შემთხვევა, პოლიტიკური ნიშნით ფიზიკური ანგარიშწორების 2 შემთხვევა, ჟურნალისტებისათვის საქმიანობის ხელისშეშლის 4 შემთხვევა, არასამთავრობო ორგანიზაციის სადამკვირვებლო საქმიანობის ხელისშეშლის 2 და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების 6 შემთხვევა. ჩვენს ანგარიში გვაქვს სერიოზული შეკითხვები ამ გადაწყვეტილებების სამართლიანობასთან დაკავშირებით და ვთვლით, რომ ეს პროცესები არ დასრულებულა. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ის ინფორმაცია, რაც ჩვენ გვაქვს, გვაძლევს იმის საშუალებას ვივარაუდოთ, რომ მთელი რიგი საკითხები და ბრალდებები არ არის სათანადოდ დასაბუთებული. ხშირ შემთხვევაში ფაქტები ურთიერთ გამომრიცხავია ან არ ეყრდნობა რეალურ ფაქტობრივ გარემოებებს. საზოგადოებრივი ორგანიზაცია საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის განაგრძობს გლობალურ კამპანიას საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობისთვის დასარეგისტრირებლად. ორგანიზაციამ ამჯერად ავსტრიის დედაქალაქში ვენაში გამართა აქცია და ინტერნეტ გვერდის პრეზენტაცია, რომელზეც ქვეყნის ფარგლებს გარეთ მყოფ ამომრჩევლებს მიაწოდა ინფორმაცია, რომ სკაიპით შეუძლია დარეგისტრირება. ასევე ნაჩვენები იყო ვიდეო რგოლი, რომელშიც რეგისტრაციის პროცესია ახსნილი. ვენაში საქართველოს მოქალაქეებთან შეხვედრა ორგანიზაციის ლიდერმა გიორგი სიგუამაც გამართა. საზოგადოებრივი ორგანიზაციამ საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის მსგავსი აქცია 26 მაისს კიევშიც გამართა. ხონის საავადმყოფოში გარდაცვლილ ელისო ახვლედიან სადაზღვეო კომპანიის მომსახურების შესახებ დასტური შეუფერხებლად მიეცა. მის შესახებ აისი ჯგუფის სამედიცინო დაზღვევის სამართლებრივი გაყიდვების დირექტორმა თამუნა ცკიტიშვილმა განაცხადა. საკეისრო კვეთის გეგმიური მოთხოვნის თანავე, როგორც ცკიტიშვილი აცხადებს, სადაზღვეო კომპანიისგან გაიცა ნებართვა, რომ სამედიცინო მომსახურება სრულიად უფასოდ გეგმის მიხედვით გაწეულიყო. ხონის საავადმყოფოში საკეისრო კვეთისას 27 წლის ქალი გუშინ გარდაიცვალა. მომხდართან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. დაჭრილი გოგონას ჯანმრთელობის მდგომარეობა კვლავ მძიმეა. გუშინ ფონიჭალაში სადგურის ქუჩაზე გარდაცვლილი 21 წლის ზურაბ ხილტლაძე და დაჭრილი 17 წლის თეა ჩიხლაძე იპოვეს. როგორც ახლობლები ამბობენ, ისინი რამდენიმე წლის განმავლობაში შეყვარებულები იყვნენ და დაოჯახებას აპირებდნენ. მკვლელობის ზუსტ მიზეზებზე ახლობლებს საუბარი უჭირთ. თუმცა არსებობს რამდენიმე ვერსია, რომლის მიხედვითაც შესაძლოა საქმეში მესამე პირი ფიგურირებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ზურაბ ხილტლაძეს ტყვია გულთან ახლოს, ხოლო თეა ჩიხლაძეს თავის არეში აქვს მოხვედრილი. ნაპოვნი იარაღი ზურაბ ხილტლაძეზე არეგისტრირებული. არ მინახია იარაღი. წინა დღეს უყიდია, როგორც მე გამაგებინა პოლიციის თანამშრომელი. ავიც თუ ჩემი შვილი კვლელია და მოკლე ესროლა, აგერ კეთებს კუბოში და მერთმა აპატიოს, მაგრამ ვიცი რომ ნამდვილად არ ესროლა და არც იმ გოგომარ ესროლა. ჯერჯერობით პაციენტის მდგომარეობა არის უკიდურესად მძიმე. არის ქალას ტვინის მძიმე დაზიანება, თავის ტვინის მძიმე დაზიანება, სახის ძალიან მძიმე დაზიანება. პაციენტი არის კომაში, არის ხელოვნურ სუნთქვას.
სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფმა ვეტერანთა შვილების უფლებების დასაცავად აქცია გამართა. აქციის ორგანიზატორების განცხადებით სახელმწიფო ვალდებულია უფასო განათლებითა და გარკვეული პრივილეგიებით უზრუნველყოს ვეტერანთა შვილები. არანაირი პრივილეგიებით ისინი არ სარგებლობენ, მით უმეტეს მათი შვილებს არანაირი პრივილეგიები არ აქვთ. ჩვენ დავინტერესდით ამ საკითხით და მივედით იმ დასკვნამდე, რომ მათ საკუპაცხოვრო პირობებიც არ გააჩნიათ და რა სწავლგანათლებაზეა ამ აქ საუბარი და ჩვენ აუცილებლად მოვითხოვთ, რომ ამ ახალგაზრდებს მიეცეთ სწავლის უფლება, უფასო სწავლგანათლება. აფხაზეთიდან დევნილი მერი ზიბზიბაძე დევნილის სტატუსის აღდგენას და საცხოვრებელი ფართის გამოყოფას ითხოვს. მერი ზიბზიბაძე ენუქიძის 7 ნომერში შეპესე ინტერმედის შენობაში 12 წლის განმავლობაში ცხოვრობდა. როგორც ზიბზიბაძე აცხადებს, 7 ივნის სახლში არ ყოფნის დროს სასამართლოს აღმასრულებელმა ფულად დანაზოგთან ერთად სახლიდან ავეჯი გადაუყარა. დევნილთა კომიტეტის წევრები აცხადებენ, რომ პირადი საკუთრების ხელყოფა დევნილთა კანონით მინიჭებული უფლებების უგულვებელყოფაა. დევნილთა სამოქალაქო მოძრაობის წევრები ხელისუფლებას დევნილთა უფლებების დაცვისკენ მოუწოდებენ. პროკურატურაში სისხლის სამართლის საქმე აღგზარი და მიმართე პროკურატურას. ვის მიმართო სამინისტროს? 19 წელიწადია ერთი და იგივეს ვაკეთებ და პასუხს არ მაძლევენ. ქალბატონ, შეტანილი აქვს ეს ყველაფერი პროკურატურაში. ჩვენ დენილთა სამოქალაქო მოძრაობის სახელით ვაპირებთ მივაკითხო დენილთა სამინისტროს და ვთხოვოთ, თუ შეიძლება ადამიანის ასე წარე დარღვევა უფლებების, თუ აქვს ამის უფლება და ვთხოვოთ გაგვიწიონ დახმარება. რუსთავში ჟურნალისტებისთვის საჯარო დაწესებულებებში მუშაობისას შექმნილი პრობლემები განიხილეს. ჟურნალისტების განცხადებით, ბოლო პერიოდში რამდენიმე შემთხვევა დაფიქსირდა, როდესაც ადგილობრივ კორესპონდენტს საჯარო დაწესებულებებში გადაადგილებამდე მუშაობა შეეზღუდათ. ამასთან, მათი თქმით, არ არის ხელმისაწვდომი ინფორმაცია რუსთავის საკრებულოს მუშაობის, მათ შორის საკრებულოს ხდომების განრიგის შესახებ. შეხვედრას, რომელიც დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა, იურისტთა ასოციაციის და სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ოზარვა მაისზე იყო ესეთი ფაქტი, როდესაც მერის მეორე სართულზე მარცხენა ფლანგში გადაადგილება შემეზღუდა და საკრებულოს ხელმძღვანელი და საკრებულოს აპარატის ხელმძღვანელი სხვადასხვა მიზეზს ასახელებდნენ, თუ რატო არ უნდა შევსულიყავი შენობის ამ ნაწილში. მოძრაობა ეროვნულების წევრებისთვის ცნობილი გახდა, რომ საქართველოს ხელისუფლება ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის ფიზიკურ ლიკვიდაციას გეგმავს. შალვა ხაჯაბურძის განცხადებით, ხელისუფლება კრიმინალურ ავტორიტეტებთან და ზონდერ ჯგუფებთან ერთად სამეგრელოში დაგეგმილი ქართული ოცნების მშვიდობიან აქციაში ჩხუბის პროვოცირებას გეგმავს, რაც სისხლის სამართლებრივი წესი დაჯადია და პასუხისმგებლობა ბიძინა ივანიშვილს დაეკისრება. ქუთაისის აქციის წინ რამდენიმე კრიმინალური ავტორიტეტი ხელისუფლების წარმომადგენლებს, კერძოდ ახალაიებს და კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლებს ჩაყვანილი ყავდათ კონსპირაციულ ბინებში ქუთაისში და ჰქონდათ შეახვედრეს იქაც კრიმინალურ ავტორიტეტებს, დავალება გაიცა ამ პირებისგან, რომ აქციაზე რაც შეიძლება ცოტა ხალხი მისულიყო და მეორე, თუ შესაძლებელი იქნებოდა, მომხდარიყო აქციის არევა. მას შემდგომ, რაც პატონმა ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა თავისი პოლიტიკური აქტივობის შესახებ და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, როდესაც ჩატარდა რამოდენიმე ფართომასშტაბიანი აქცია საქართველოს მასშტაბით, ხელისუფლების მხრიდან მოხდა კრიმინალების გააქტიურება და ამავე დროს არის შესაძლებლობა იმისა, რომ მოხდეს გარკვეული პირების და თუნდაც ოპოზიციის პირველი პირის ფიზიკური ლიკვიდაცია. დამოუკიდებელი გაზეთი ჩემი ხარაგაული რაიონში მიმდინარე პროცესებს უკვე 14 წელი აშუქებს, თუმცა გაზეთის რედაქციაში ამბობენ, რომ მათ პროფესიული საქმიანობის განხორციელებაში ხელს უშლიან. კონკრეტულად რა წინააღმდეგობების გადალახვა უწევთ ჩემი ხარაგაულის ჟურნალისტებს, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. უკვე რამდენიმე წელია მსგავსი სურათი ხარაგაულის რაიონში არავის უკვირს. ჩემი ხარაგაულის ჟურნალისტებს გაზეთი მკითხველამდე ხშირად საკუთარი ხელით მიაქვთ. გაზეთის თანამშრომლები იმ სირთულეებზე საუბრობენ, რაც 14 წლის წინ დაარსებული გაზეთის რედაქციას ამ დროისთვის პრობლემებს უქმნის. ადგილობრივი ხელისუფლება სამწუხაროდ ხელს გვიშლის სოფლებში გაზეთის გავრცელებაში. საგამომცემლო საქმიანობისთვის განკუთრულ თანხას, რომელიც არც თუ ისე ცოტაა, 36,000 ლარი, ადგილობრივი ხელისუფლება განკარგავს ტენდერის გარეშე. ჩვენი მოთხოვნის მიუხედავად ძალიან ხშირად საჯარო ინფორმაციას არ გვაწვდიან. აი, ჩვენ რედაქციაში ინახება გამგეობიდან მიუღებელი და აი ამ მიმდინარე წერს 5 წერილი, რომელზეც ჯერჯერობით პასუხი კიდევ არ მიგვიღია.
საკუთარი მოვალეობის შესრულებაში ერთ-ერთ მნიშვნელოვან დამაბრკოლებლად ლაურა გოგოლაძე ხარაგაულის მუნიციპალიტეტის შენობაში სასრთა სისტემის შემოღებას მიიჩნევს. თუმცა მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე კობა გოგსაძე განმარტავს, რომ სასრთა სისტემა მხოლოდ დამატებითი უსაფრთხოებისთვის შემოიღეს და არა რომელიმე მოქალაქისთვის პრობლემების შესაქმნელად. ხალბატონ ლაურა გოგოლაძის უახლოეს მომავალში გამოცდება პლასტიკური საშვი, რომლის მიხედვითაც ქალბატონი ლაურა გოგოლაძე სამუშაო დღეებში 9 საათიდან საღამოს 6 საათამდე შემოვა დაურგოლებლად. ხარაგაულის რაიონში 2009 წლიდან კიდევ ერთი ყოველკვირეული გაზეთი ახალი ხარაგაული გამოდის. გაზეთი მუნიციპალიტეტის კუთვნილებაა და საინფორმაციო უზრუნველყოფისთვის ყოველწლიურად თვითმმართველობიდან ფინანსდება. ჩემი ხარაგაულის რედაქციაში ამბობენ, რომ საკრებულომ ახალი გამოცემა მათ საწინააღმდეგოდ დაარსა. ამ მოსაზრებებს არ იზიარებს ახალი ხარაგაულის რედაქტორი. ქალბატონი ლაურა ითხოვდა ძალიან დიდ თანხას, რომ მის გაზეთში განთავსებულიყო ეს საკრებულოს დადგენილებები და სხვადასხვა ნორმატიული აქტები. აქედან გამომდინარე, ადგილობრივმა ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება და შექმნა თავისი გაზეთი. ადგილობრივი ამბების გასაგებად ხარაგაულის მოსახლეობას არჩევანის გაკეთება მომავალში ჩემ ხარაგაულსა და ახალ ხარაგაულს შორის მოუწევს. ქუთაისში კონტროლის პალატაში პარლამენტის სტაჟიორთა შერჩევის პირველი ეტაპი გაიმართა. სტუდენტებთან გასაუბრებას პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე დაესწრო. ქვეყნის მთავარ საკანონმდებლო ორგანოში სტაჟირების სურვილი სულ 715 ადამიანმა გამოთქვა. დღეს კი გასაუბრება 79-მა გაიარა. კონკურსი ერთი კვირის განმავლობაში გაგრძელდება, შედეგები კი პარლამენტის ადმინისტრაციის ვებგვერდზე გამოქვეყნდება. სტაჟირების გავლის შემდეგ საუკეთესო შედეგის მქონე პირები პარლამენტის აპარატში ვაკანტურ ადგილებს დაიკავებენ. გასაუბრება გავიარე რეგიონალური განვითარების თვითმმართველობისა და მაღალმთიანი რეგიონების საკითხთა კომიტეტში. გასაუბრებამ ჩაიარა კარგად. კეთილგანწყობილი იყვნენ ჯორის წევრები და ველოდები დადებით პასუხებს. უშუალო სიცხეების შემდეგ ხვალიდან თბილისში აღრგლდება. დღეს დედაქალაქში მაქსიმალური ტემპერატურა 35 გრადუსი დაფიქსირდა. დასავლეთ საქართველოში კი 30 გრადუსი. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. ვარშავის სასამართლომ რუსეთის ორ მოქალაქეს სამთვიანი პატიმრობა შეუფარდა. განაჩენს რუსეთის კიდევ 4 მოქალაქე ელოდება. პოლონეთ-რუსეთის საფეხბურთო მატჩამდე და შემდეგ მომხდარი არეულობის გამო პოლიციამ რუსეთის 24 მოქალაქე დააპატიმრა. ხულიგნობის გამო რუსი გულშემატკივრების ნაწილს პოლონეთიდან გააძევებენ. ევროპარლამენტის წევრი უკრაინის პრეზიდენტის წინააღმდეგ გამოძიების დაწყებას ითხოვს. მწვანეთა პარტიის თავმჯდომარე ვიქტორ იანუკოვიჩის მთავრობას ევროპის ჩემპიონატისთვის გამოყოფილი თანხების არამიზნობრივად ხარჯვაში ადანაშაულებს. ამასთანავე აცხადებს, რომ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ციხეში უსამართლოს ხედან. რებეკა ჰამსმა რამდენიმე დღის წინ ხარკოვის საავადმყოფოში იულია ტიმოშენკო მოინახულა. We have to clarify. ნათელი უნდა მოეფინო შეკითხვას, თუ ვინ იხეირა მშენებლობით. მაგალითად, ხარკოვსა და კიევში შორის დამაკავშირებელი გზა კარგ მდგომარეობაში არ არის. საწავი და ინფრასტრუქტურისთვის გამოყოფილი თანხები. დღეს ყველას ყურადღება ევროპის ჩემპიონატზეა მიუყრობილი. უკრაინაში კი არადემოკრატიული პროცესები ვითარდება. რამდენიმე საათიანი დაკითხვის შემდეგ ქსენია სობჩაკ საზღვარგარეთის პასპორტი დაუბრუნეს, თუმცა გამოძიება გრძელდება. სამართალდამცველები ცნობილი ტელეწამყვანის ბინაში აღმოჩენილი 1,480,000 ევროს წარმომავლობას იკვლევენ. სობჩაკის განცხადებით, ფულთან დაკავშირებით ყველა საბუთი წესრიგში აქვს და შეუძლია დეკლარაცია წარადგინოს. იაპონიის მთავრობის წინააღმდეგ აქციები გრძელდება. 200-მდე დემონსტრანტი პრემიერ-მინისტრის რეზიდენციასთან შეიკრიბა. მომიტინგეები ატომური სადგურების განახლების მცდელობას აპროტესტებენ. ფუკუშიმას კატასტროფის შემდეგ იაპონიაში 50-ვე რეაქტორი დაიხურა, მაგრამ მთავრობა ორი ატომური სადგურის ამოქმედებას გეგმავს. გასული წლის დამანგრეველ მიწისძვრამდე იაპონია ელექტროენერგიის 30% ატომური სადგურებიდან იღებდა. უნგრელმა ფერმერმა უცნაური მოტოციკლეტი გამოიგონა. ხით და საქონლის რქით დამზადებული სატრანსპორტო საშუალება საათში 40 კილომეტრი სიჩქარით გადაადგილდება. ხის მოტოციკლეტი ფიატის ძრავაზე მუშაობს და მის აწყობას 2 წელი დაშირდა. ფერმერი სერიულ წარმოებასაც გეგმავს, თითო მოტოციკლი 160 ევრო ეღირება. იდეა ველოსიპედის შექმნის შემდეგ გამიჩნდა. ხის მასალებით რამდენიმე ცალი ველოსიპედი შექმენი და შემდეგ ჩემთან უთხარი. რატომაც არ უნდა გავაკეთო მოტოციკლეტი? გამონაბოლქვის თავიდან ასაცილებლად მოტოციკლეტში კაუჩუკის მისადენი დავამონტაჟე. მოტოციკლის წლებიც კი ხისგან არის დამზადებული.
ტერენტი გრანელის ხსოვნისადმი მიზღვნილი საღამო პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში დღეს პოეტმა გიორგი ბუნდოვანმა გრანელის სინთეზური ღონისძიება მოაწყო. საღამოზე გიორგი ბუნდოვანისა და არტ ჯგუფ სტიგმატის მინი არტ ფილმის პრეზენტაცია შედგა. წარმოდგენილი იყო პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში დაცული ტერენტი გრანელის საგაზეთო პუბლიკაციები, დიდი მწერლისთვის მიზღვნილი ლექსები და სტრიქონებს მიღმა დანახული ქართველი პოეტის ჯერ კიდევ შეუსწავლელი შემოქმედება. მე უბრალოდ დღეს შევკრიბე ხალხი, ვინც დაკავშირებულია მეტნაკლებად ტერენტი გრანელის ფენომენთან. ყველაზე საინტერესო სტუმარი, ვინც დღეს გვეყოლება, ალბათ ეს არის ბატონი მამანტი როგავა, ტერენტის დის ზოზიას შვილიშვილი, რომელიც არის დაუღალავი მკვლევარი და დამცველი თავისი ბიძის შემოქმედებისა და ფენომენისა. ზოგადად ეს საღამო იქნება შეხსენება ერთგვარი საზოგადოებისადმი იმისა, რომ ტერენტი გრანელის ფენომენი არ არის სათანადოდ დღემდე შესწავლილი და აბსოლუტურად შეიძლება ითქვას, რომ ყამირი მასალაა მკვლევარებისთვის ტერენტი გრანელის ფენომენი. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი. 9-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად დაბრუნდება ნახვამდის.